მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო, რა თქმა უნდა, შეყვარებულების თემაზე. ჯეინ ოსტინის ტარო შესანიშნავად იძლევა ინფორმაციას და ძალიან ზუსტ ინფორმაციას. Ну, შეყვარებულების, ასე ვთქვათ, ურთიერთობაზე, მათ დამოკიდებულებაზე, მათ ურთიერთგანწყობაზე. Ნახოთ აბა ეხლაც, ნახოთ როგორი ინფორმაცია იქნება თქვენთვის, ვისაც გაინტერესებთ თუ რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი თქვენზე. Რას აპირებს? Აი დღევანდელი განწყობა მაგალითად როგორია თქვენს მიმართ? Რას აპირებს ხვალისთვის და საერთოდ უახლოეს დღეებში როგორ აპირებს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებას? Ნახოთ როგორი განწყობით, როგორი შემართებით და როგორი მიზნებით, რა მიზნები აქვს მას გულში და გონებაში. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა და გაგება თუ რა განწყობით არის მისი პარტნიორი მის მიმართ, თქვენს მიმართ უფრო სწორად. თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი თქვენი პარტნიორი, ნახოთ. Პირველი შეკითხვა, ტრადიციულად დავსვათ თუ როგორ ხედავთ თქვენ ორივეს. Ჯეინ ოსტინის ტარო, ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? Ეს არის ფორტუნა, ათიანის თასები. Თითქოს ძალიან კარგად არის ყველაფერი. Კი ბატონო. Ერთად, სულით, გულით, ფიზიკურად, სულიერად ერთად შერწყმული ორი ადამიანი ჩანს ბედნიერი. Ერთი ბედით. Ფორტუნა. Შვენიერია. Მაშინ რაღაშია პრობლემა? Თითქოს ყველაფერი კარგად არის. Აბა ნახოთ. Თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები, რა მიკითხვის ნიშნებია თუ რა ხდება? Თქვენი ფიქრები. Თქვენ ფიქრობთ, რომ გატყუებთ? Რაღაც ესე ჩანს, თითქოს ეჭვები გაქვთ, რაღაცა კითხვის ნიშნები გაქვთ, რომ თითქოს გატყუებთ ეს კონკრეტული პიროვნება, თქვენი პარტნიორი. Იმდენად დიდი ბედნიერება მოვიდა, იმდენად დიდი ბედნიერებით შემოვიდა ეს ადამიანი, რომ ეჭვებიც კი დაგებადათ, რომ საიდან ამხელა ბედნიერება თქვენს თავს? ხო, რაღაცნაირად არ გჯერათ თითქოს აი ამ სიტუაციის, რაც შეიქმნა თქვენს ირგვლივ და რა სიტუაციაში წაღმოჩნდით. Ვნახოთ აბა სინამდვილეში რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი, რას ფიქრობს? Რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი? Რას ფიქრობს? Ათიანის კვერთხები. Ათიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანს აქვს რაღაცა დასახული მიზანი და მიუტვის ამ მიზნისკენ. Იმდენად უნდა ეს თავისი ჩანაფიქრის ასრულება, რომ იმის იქით, აქეთ, იქით რამე თუ ფუჭდება, ეს აღარ აინტერესებს. აი მარტო მიდის აი ამ დასახული მიზნისკენ. Შეიძლება მიაღწიოს თავის ჩანაფიქრს, მაგრამ რაღაცა დიდი პერსპექტივა და დიდი კარგი ამბავი, ასე ვთქვათ, გაუფუჭდეს, საქმე გაუფუჭდეს, ან რაღაცა გაუფუჭდეს. Მოკლედ, ეს ადამიანი ბრმავდება აი იმ რაღაცა დასახული მიზნის ასრულების სურვილით. აი იმ სურვილში მთლიანად მოცულია, აი ამ სურვილში. Რა არის ეს სურვილი? მოდით შევეკითხოთ აბა. Რა სურვილია ეს სურვილი ამისთანა? საუბარი გვაქვს თქვენი პარტნიორის სურვილზე. ეს ადამიანი აქ რაღაცა ესე ჩანს მეორე თამოვიდა უკვე, ეს არის ყავების ვალეტი. ყავების ვალეტი, ეს არის სიცრუე. ეს არის ტყუილი, ტყუილზე აგებული ურთიერთობა. ნახოთ აბა. ტყუილზე აგებული ურთიერთობა. Და თქვენს მიმართ როგორ არის? აბა ნახოთ, თქვენს მიმართ როგორ არის? როგორ იქცევა, როგორ არის? ცხრიანის თასები ამოვიდა. ცხრიანის თასები, ეს არის მატერიალურად კმაყოფილი ადამიანი. კარიერისტი უფრო რო ვთქვათ, სწორად რო ვთქვათ. ეს არის კარიერისტი ადამიანი. Რომელსაც მაინც და მაინც ძიდათ არ შეუძლია ესე დიდი სიყვარული, რომანტიულობა და ასე შემდეგ. ამ ურთიერთობაში ქალბატონი არის, ანუ თქვენ ქალბატონებისთვის არის ეს გაშლა. ქალბატონი არის სულ მოლოდინის რეჟიმში. Სულ რომ აი ახლა
ესე იქნება, აი ახლა ესე იქნება, აი ახლა გასერიოზულდება ჩვენი ურთიერთობა, აი დღეს ხვალ, დღეს ხვალ, დღეს ხვალ, ერთ კვირაში, ერთ თვეში. Მაგრამ გადის დრო და არაფერი. Აბა ვნახოთ ერთი, რამდენად ერთმანეთის ბედი ხართ თქვენ? Რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი? Რამდენად ხართ ერთმანეთის ბედი შემოკარგებულ? Ვნახოთ ერთი. Orianis kvertxebi ki amovit ak didi sambit. Nakhet Orianis kvertxebi es ari situatsia. Rotsa adamias ver gadauqpatia ragats da itsit ra ragatsa barierits arsebobs, ragatsa tsinaagamdegoba arsebobs. Tken shoris rom ise tamamat gadadgat ertmetis mimarts nabijebi. Gansakutrebit tkenma partnyorma. Tkeni partnyori tkens mimart a eset nairat khart ragatsa აი ორაზროვანია, ორაზროვანი, რომ ადვილად ვერ გაუგებთ, რას ფიქრობს ეს ადამიანი. ერთს გეუბნებათ, მეორეს ფიქრობს. აი ეს. თქვენ გჯერათ მისი, მაგრამ თან იცით რა არის, თან გაფიქრებთ. გაფიქრებთ რა იცით, იმიტომ რომ იმდენად ლამაზი დღეები გაჩუქათ, რაღაცა ძალიან უცბად. ძალიან უცბად. Აღმოჩნდით თქვენ რაღაცა ისეთ ბედნიერ სიტუაციაში ამ პიროვნებასთან ერთად. თითქოს ძალიან ნაჩქარევად მოხდა ეს ყველაფერი. Არც იმდენი დამსახურება არ ქონიათ თქვენ, არც იმდენი მოწონება არ ყოფილა მისი მხრიდან, რასაც ქალი ყოველთვის გრძნობს. Მაგრამ რატომ, რისი გულისთვის? Რა უნდა ამ ადამიანს? Ნახოთ აბა რა ინტერესებს. Მისი ინტერესი. Ნახოთ. Მისი ინტერესი, თქვენი პარტნიორის ინტერესი, რა უნდა იყოს? თქვენი პარტნიორის ინტერესი, შვიდიანის კვერთხები ამოვიდა აქ. შვიდიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, ადამიანის მდგომარეობა, რომელიც არის ბევრ პრობლემაში, ასე ვთქვათ, გახვეული. Ეს პიროვნება ბევრ პრობლემაშია გახვეული და ძალიან ცოტა საუბრობს ამაზე თქვენთან. Აქ ჩანს გზა, მისი გზა, საღამოს გზა, საღამოთი. საღამოთი, საჩუქარი, ოთხიანის მონეტები და საჩუქარი ჩანს. საჩუქრით მოდის თქვენთან და ნახოთ და საერთოდ რა ურთიერთობა, რას გრძნობს ეს ადამიანი. ერთის მხრივ აი ესეთი დაფიქრებული რომ არის და რაღაცა ორაზროვანი საქციელი რომ აქვს ამ ადამიანს. Რა არის ეს? Ეს ორაზროვნება რა ხდება? ათიანის კვერთხები ისევ და ისევ ამოვიდა ეს. Მოკლედ მე ამ ინფორმაციის მიხედვით ვიტყოდი რომ ამ ადამიანს თქვენი დაკარგვა არ უნდა, მაგრამ თან რაღაცა პრობლემებშიც არის გახვეული. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეს ადამიანი ცდილობს ამ პრობლემების მოგვარებას და მოშორებას, განცალკევებას. აი ამოვიდა ესეთი სიმბოლო, რომელიც ნიშნავს გაყვანას, აი ამ პრობლემების გაყვანას ამ სიტუაციიდან, რომ თქვენ ორივე იყოთ თავისუფალი ამ პრობლემებისგან. Რომ დაუშვათ, რომ დაოჯახდეთ, ხო, ეს პრობლემები აღარ არსებობდეს. Და იყოთ თავისუფლად. Აი ამას ცდილობს ეს ადამიანი და იმისათვის, რომ ეს მოხდეს, საჭიროა დრო. Ვნახოთ განთავისუფლება ამ პრობლემებისგან, ამ პიროვნების განთავისუფლება ამ პრობლემებისგან. სამიანის კვერთხები ჩანს, კი ბატონო, განთავისუფლება ეს ადამიანი ამ პრობლემებისგან. აქ ჩანს ზეიმი, ნუ სულიერი ზეიმი, გამარჯვება და სამიანი კვერთხები. ეს არის წარმატების არკანი. სამიანის კვერთხები. წარმატების. წარმატებულ გზაზე გადის ეს ადამიანი. რაც შეეხება ახლა თქვენკენ ნაბიჯებს, რას აპირებს ეს პიროვნება? ნაბიჯები თქვენკენ, მისი სერიოზული ნაბიჯები თქვენკენ. Მისი სერიოზული ნაბიჯები თქვენკენ, ნახოთ აბა. აქ ამოვიდა ვარსკვლავები, ღვთისმადლი, თქვენ ძალიან ისე ბედნიერი განწყობით, აგრეთვე მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი საერთოდ არის აუჩქარებელი ადამიანი, უფრო დამკვირვებელი. Აბა ვნახოთ, რას აპირებს ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში. Ისევ და ისევ საჩუქრით მოსვლა.
Ar vici is ra ikneba nishnoba, tu ra ikneba. O, es aris pirovneba, seriozuli pirovneba, kvertkhebis mepe. Adamiani romelits mushaobs. Ganatlebas, ganatlebulia. Uqars kitkva, aris seriozuli. Da, samagirot, icit ro, samagirot ki era da. Rogoria icit rom advilat vera moitsnobt. Rats aris saciro, mokret imashi chagakhedebt da rats ar aris saciro da arts aris saciro ro gaigot, imashi ar chagakhedebt. Ai ძალიან რაღაცა თავისი სიბრძნე აქვს, იცით, ამ ადამიანს. Ar shegatsuxebt tavisi problemebit, tviton moagvarobs tavis problemebs da tken ar shegikmnit, ase vtkvat, safikrals. Ai eseti adamiania, es ari magi. Tkveni rcheuli aris ძალიან sorat morgebuli tkvenze, ase vtkvat, ძალიან sorat amoarchiet es pirovneba, es aris is pirovneba, romelis tken gjirdebat. Da vnahot randinat bedinieri iknebit mastan. Randinat iknebit bedinieri mastan. Randinat iknebit bedinieri mastan vnahot. Chanhart tven rogorts imperatori kali da agretve rogorts tasebis dedopali. Sa interesua ho? Imperatori kali da tasebis dedopali. Ძალიან საინტერესოა. Tan emoțiuri, tan gamarjvebuli, tan naqopierebis khalgmerti, tkven gaxdebit deda, visats unda dedoba da visats unda shvili skola. Ese igi daojakheba chans tkveni. Es aris ukve daojakhebuli khalbatoni. Tkven ase khedavt daro da nu uzarmazari betinireba. Ეს არის უკვე დიდი სიყვარული, ნუ რაღაცია საუბარი უკვე ორი აზრი არ არსებობს, რომ უახლოეს პერიოდში, უახლოეს დღეებში, თუ რა ვიცი წლის ბოლომდე, მაქსიმუმ მომავალი წლის დასაწყისში. Თქვენი დაოჯახება და თქვენი ბედნიერება ჩანს ამ არგანებში. Თქვენი დაოჯახება და აი თქვენი ბედნიერება, აი ასე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Გამოხატეთ თქვენი მოწონება და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თუ გინდათ მომოიწონეთ, თუ გინდათ მოიწონეთ, მაგრამ თითოეული თქვენი ლაიქი პირველ რიგში თქვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია ამოდის. ჩემთვის როგორც სამოტივაციოდ და დაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის არის კიდევ აუცილებელი. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვისაც მოგესურვებათ, რომ ინდივიდუალურად გაიგოთ რა გელით მომავლიდან, როგორი იქნება თქვენი ბედი, როგორი იქნება თქვენი პარტნიორი, როგორ მოგექცევათ, ბედნიერი იქნებით თუ არა მასთან და ასე შემდეგ, შეხვიდეთ თუ არა ამ სიტუაციაში, შემოუშვათ თუ არა ესა თუ ის პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, აი ამ ყველაფერზე შეკითხვებს დასვათ ტაროსთან და მიიღებთ პასუხებს. Თქვენ ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებულიც. Უკვე აღარ ინერვიულებთ. Აი ესე მშვიდად მიყვებით დინებას, როცა უფრო უკვე გეცოდინებათ, როგორ უნდა მოიქცეთ. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. Ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. Აი ესე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.